საღამოშვიდობის ეს თავისუფალი სივრცეა, მე მისი წამყვანი ლედი ოქროპირიძე ვარ. როგორც ყოველ ხუთშაბათს, დღესაც ძალიან საინტერესო თემა მოგიმზადეთ, საინტერესო სტუმრები მყავს სტუდიაში მოწვეული, ამჯერად ჩემი კოლეგები იქნებიან. ჩემთან ერთად სოფო, ასევე კატო და ჩვენი მასწავლებელი ამ შემთხვევაში ქალბატონი მაია ბოლაშვილი. ჩემი სტუმრები დარწმუნებული ვარ, თითოეულ თქვენგანს ძალიან კარგად ეცნო და რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს თემას, ეს არის ჟურნალისტებისთვის ახალი საგანმანათლებლო პროგრამა, ეს გახლავთ ინგლისური ენის შესწავლის და დახვეწის გაკვეთილების სალექციო მასალები, რომელშიც გვეხმარება ჩვენ ამერიკის საელჩო, ჩემ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ სწორედ ამ თემაზე. ეს პროექტი კი, რა თქმა უნდა, იმისთვის ხორციელდება, რომ თქვენ უფრო მეტად დაბალანსებული, სწორი და ზუსტი ინფორმაცია მოგაწოდოთ და არ შეგვექმნას რაიმე ტიპის ბარიერები თქვენთან ურთიერთობაში. სოფო, მოგესალმებით. მოგესალმები, ლედი. რა პროექტი არის ეს, თუ შეგიძლია რომ ითხრა, როგორ გაიგე ამის შესახებ და რა გჩაერთე? პირველ რიგში უნდა მადლობა მოგიხადო სტუდიაში მოწვევისთვის და ასე ჩვენი ლექციების გასაჯაროებისთვის და იმისათვის, რომ მოსახლეობა უკეთ გაიგოს, რას ვაკეთებთ ჩვენ. ეს არის ამერიკის საელჩოს მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელშიც ჩართულია ლინგვა ლაბორატორიუმი და ეს ურთიერთთანამშრომლობით, ეს ორი ორგანიზაცია, ამ ორმა ორგანიზაციამ შექმნა პროგრამა ჟურნალისტებისთვის, მედია საშუალებების წარმომადგენლებისთვის, რომ ჟურნალისტებმა იქნება ეს რადიოს წარმომადგენლები, უშუალოდ პრესის თუ ასე შემდეგ, გაიუმჯობესონ საკუთარი ინგლისური ენის შესაძლებლობები, იქნება ეს წერის განხრით, სპიკინგი, ასე ვთქვათ, ლაპარაკი, თუ სხვადასხვა აქტივობებში ჩაერთნონ პრობლემების გარეშე, ბარიერების გარეშე. პროგრამის შესახებ. მე გავიგე მეგობრებისგან, ნუ ამ სფეროში ჩართული მეგობრებისგან და პირველ რიგში თავიდან ვიფიქრე, რომ რაღაც გამიჭირდებოდა, მაგრამ იმდენად კარგი გარემოა შექმნილი და იმდენად კარგი პედაგოგი ყავს და რა თქმა უნდა, ჩემს გარშემო მყოფი ჟურნალისტებიც იმდენად აქტიურები და კარგები არიან, რომ იქნება ძალიან კარგი გარემო იმისთვის, რომ მიიღო მაქსიმუმი ამ პროგრამისგან, არ იყო დაძაბული, რაც მთავარია, და არ შეგექმნას კომპლექსები. დიდი მადლობა. კატო, შენ როგორ გაიგე და რატომ ჩაერთე ამ პროგრამაში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება პროექტს, მე ოდნავ მოგვიანებით შეუერთდი პროექტს. ინფორმაცია მომაწოდა ასე მეც მეგობარმა. თავიდანვე ვიყავი მოკლედ ინფორმირებული პროექტის შესახებ, მაგრამ მაშინ როდესაც თქვენმა ჯგუფმა დაიწყო პროექტში ჩართვა და თქვენი გუნდისთვის იყოს ეს გამოყოფილი, მაშინ არ ვიყავი საქართველოში, არ ვიცი, ამის გამო მოკლედ ვერ მოახერხე თავიდანვე ჩართვა. შედარებით გვიან შეუერთდი გუნდს. თავიდან მეც, როგორც ხო ამბობდა, რომ ფიქრობდი, რომ რამდენად ეს იყო ის დონე, რომელსაც მე ცოტა ისეთ სიტყვით რომ ვთქვა, გავკაჩავდი. მაგრამ ვცადე, გავრისკე. აქ მასწავლებელი იყოს და უცნობლად გაგვიპრასდება. ხო, ანუ გავ ინგლისურად შეგიძლია, მაგრამ მოკლედ, ხო, არც რამდენად დავძლევდი, ეს ცოტა ისეთი სწორი შენიშვნა, რამდენად დავძლევდი ამ დონეს, მიუხედავად იმისა, რომ სხვა რამოდენიმე ხნის წინ მქონდა გამოცდილება ინგლისურ ენაში, ასე ვთქვათ, მომზადების. თუ სკოლაში გერმანული მაქვს ნასწავლი. ერთი სიტყვით, ეს იყო ჩემთვის კარგი შესაძლებლობა, რომ გამეუმჯობესებინა ჩემი ინგლისურის დონე. გარემო არის ისეთი კარგი, ხა თქვენც ხართ ამ გაკვეთილების თუ ლექციების მონაწილეები და იცით, რომ გაკვეთილების, ხო, იცით როგორი სიტუაციაა, რამდენად ვეხმარებით ერთმანეთს, მახსენდება ბოლო გაკვეთილი, როლებიც კი გავცვალეთ რაღაც მე და სოფომ, მე ვიყავ ჟურნალისტი, სოფო რესპონდენტი და უცებ შევცვალეთ, პირიქით უცებ შევცვალეთ როლები იმისთვის, რომ ერთმანეთს გაგვიადულებინა. ან შეკითხვე, ბოდიში კატო, შეკითხვები გამოგველია და იმდენად არ მოგვეწონა ეს პასივში ყოფნა, რომ ბოდი როლები გავცვალოთ, ეს რაღაც უცბად ჩავერთეთ ორივე სიდეა ეს. საკმაოდ ესეთი ფიქრობ, რომ იმისთვის, რომ სამომავლოდ ჩვენი საქმიანობა ისეთი აუცილებლად მოითხოვს, მე პირადად აი ამ დრომდე ძალიან ბევრი ბარიერი შემქმნია და მიწევს ხოლმე ზოგ შემთხვევაში თარჯიმანთან ერთად რაღაცებს, ანუ რაღაცების გაკეთება, ასე ვთქვა, და ის, რომ ამას ჩვენ თვითონ შევძლებთ უკეთ, არის კარგი შესაძლებლობა ჩვენთვის. მადლობა ამისთვის. საოცრებლად დავუბრუნდებით ცოტა ხანში. ქალბატონ მაიას მინდა მივმართო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ.
ქალბატონო მაია, საიდანც ამოვიდა საერთოდ ამ სალექციო საგაკვეთილო პროგრამის შექმნა და რამდენად აქტიურად ჩაერთო ჟურნალისტთა კორპუსი ამ საქმეში? და სად ხორციელდება ეს პროექტი, რა თქმა უნდა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა ბედი ჩვენ მოწვევისთვის. ამ ბოლო დროს ძალიან ხშირი სტუმარი ვარ მე. ძალიან გვახარებს თქვენი სტუმრობა თქვენი ტელევიზიის და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენი აი ესეთი მთელი თითქმის რაღაც ჯგუფის, მთელი ჯგუფის რაღაცა შემადგენლობის დღეს აქ მოწვევისთვის. როგორც უკვე ითქვა აქ და სოფო მახსენა და ლედი შენც ახსენე, ეს არის ამერიკის საელჩოს მიერ დაფინანსებული პროექტი და კიდევ ერთხელ და მრავალჯერ გავიმეორებ, რომ მას ახორციელებს თბილისში ერთ-ერთი საუკეთესო და წამყვანი ინგლისური ენის სწავლისა და სწავლების ცენტრი ლინგვალები. თვითონ პროექტი არის ამერიკის საელჩოს მიერ დაფინანსებით, მაგრამ ძირითადი განმახორციელებელი ამ პროექტის არის ინგლისური ენის სწავლის ცენტრი ლინგვალები. და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მათგანს, ჩვენი პროექტის კოორდინატორებს, ქალბატონ ნინო ხოსროშვილს, ასევე ქალბატონ ნინა ბესტაევას, ქეთევან მამულაშვილს, ყველა იმ ტრენერს, რომელმაც აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთეს ჩვენთვის და თქვენთვის და ჩვენთვის განსაკუთრებით მასწავლებლებისთვის, რომ თქვენამდე მოგვეტანა აი ესე ძალიან კარგად ორგანიზებული ინგლისური ენის გაკვეთილები. ეს არის მათი დამსახურება, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. გარდა ამისა, აქვე მინდა კიდევ ვისარგებლო ერთი შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას, განსაკუთრებით მის რექტორს ბატონ გიორგი სოციაშვილს და ასევე ჩვენი უნივერსიტეტის ავტორიტეტებს, რომელთაც მხოლოდ და მხოლოდ ერთი თხოვნით, სრულიად უსასყიდლოდ გამოგვიყვეს სამუშაო სივრცე და ჩვენი გაკვეთილები მიმდინარეობს გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში, ერთ-ერთ საუკეთესო აუდიტორიაში და აქ ყველანაირი პირობაა შექმნილი იმისათვის, რომ თქვენ თავი იგრძნოთ ზუსტად ისე, რაც წეღან ახსენა თვითონმა თქვენგანმა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოს, რასაკვირველია, მით უმეტეს რომ ძალიან ისეთი დიდი ზამთარია წელს საქართველოში და გორში განსაკუთრებულად იგრძნობა ზამთრის სიმკაცრე. ჩვენ მუშაობთ ძალიან კარგად გამთბარ ოთახში, ძალიან კომფორტულ სივრცეში გვიწევს ჩვენი გაკვეთილების ჩატარება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აისახება თვითონ გაკვეთილზე და საერთოდ შემდეგ თქვენს სამომავლო ცოდნაზე ინგლისური ენის. კაპიტანი მაია, რამდენი ჟურნალისტი არის ჩართული გორში ამ პროგრამაში? ამ პროგრამაში ჩართულია 18 ჟურნალისტი დღესდღეობით. ჩვენ ორი ჯგუფი გვაქვს. ერთი არის დამწყებებისთვის, სადაც არის 13 ადამიანი და მეორე არის თქვენი ჯგუფი უშუალოდ, ანუ pre-intermediate-ი, ანუ მეორე დონის ჯგუფი, სადაც არის 8, სადაც არის 6, თავიდან ვიყავით თქვენ ჯგუფში იყო 8, მაგრამ შემდეგ მოხდა გადანაწილება, ზოგი გადავიდა დამწყებების ჯგუფში, ზოგი პირიქით გადმოვიდა თქვენთან და აი ასეთი სახით ჩამოყალიბდა ახლა ეს ორი ჯგუფი და მე. როგორ შეირჩა ეს ჟურნალისტები, რომელ ჯგუფში გადანაწილებულიყვნენ? ხო არ ჩატარდა რაიმე სახის ან ტესტირება, ან გამოკითხვა, ან თუ სურვილის მიხედვით იყო ეს განსასრული? დიახ, არა, როდესაც უნდა დაწყებულიყო ეს პროექტი, პროექტი დაიწყო 10 ოქტომბერს, 2016 წლის 10 ოქტომბერს, მაგრამ მანამდე ჩამოვიდნენ ჩვენი კოლეგები თბილისიდან, აი ზუსტად ის ტრენერები, ის კოორდინატორები და ტრენერები, რომელთა სახელებიც ვახსენე მე წეღან, ჩამოვიდნენ და მათ ჩაატარეს ეგრეთ წოდებული placement test-ი ქვია ამას, სადაც ხდება თუ რა დონეზეა ადამიანი ენაში, რომ შემდეგ იმ დონიდან დაიწყოს სწავლება. და აი ამ ტესტის საფუძველზე შეირჩნენ მოსწავლე, ანუ მსმენელები და დაიწყეთ იმ დონიდან, რაც აჩვენა მათ მიერ დაწერილმა ტესტმა. მადლობთ.
ჩემო კოლეგებო, ალბათ ეს არის ერთ-ერთი ადგილი მცირეთაგან, სადაც ქალბატონი მაია პატიობს ქართულ ენაზე მეტყველებას. ორი საათის განმავლობაში, რომელიც არის ჩვენი გაკვეთილისთვის განკუთვნილი დრო, რას აკეთებთ? ანუ როგორი ტიპის გაკვეთილები გაქვთ? დავიწყო. მოკლედ, არის რამოდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს ხოლმე სწავლება. აუცილებლად არის მოსმენა და მოსმენილის მიხედვით სავარჯიშო შესრულება. არის ასევე, არ მინდა რომ ინგლისური ტერმინები ვიხმარო, მაგრამ გვიზმევს, ესე იგი, რიდინგის, ასე ვთქვათ, ნაწილიც. ხო, უკეთესად ჟღერს, რადგან ამ თემაზე საუბრობთ, ხო, კითხვის ნაწილიც. გვაქვს წყვილში მუშაობის, დიალოგის ტიპის სავარჯიშოები. განსაკუთრებით მე, ესე იგი, მომწონს ხოლმე, როდესაც ან სავარჯიშო საშინაო დავალების შესწორება და რატო. როდესაც გვიწევს, მე პირადად მიწევს რაღაცეების იმ დროს ვამოწმებ, რამდენად სწორად აღვიქვის და მსგავსი ტიპის ტერმინები, როდესაც მე მგონია, რომ ეს შეიძლება იყოს სწორი და ვადარებ ერთმანეთთან, რამდენი ვარიანტი შეიძლება და აქ ყოფილიყო, ასე ვთქვათ, სწორი პასუხი. რამდენად გასაგებია შენთვის ის პროგრამა, რომელიც არის? ძალიან კარგი პროგრამაა, მინდა აღნიშნო. არის განსხვავებული, რაც აქამდე მე მინახავს, ბევრი არ მინახავს, მაგრამ რაც მინახავს, იმის განშტარებით არის განსხვავებული და მე ძალიან მომწონს. არის ძალიან ბევრი სიტყვები, ახლა ბევრი ახალი სიტყვა, ერთი ის, რომ ზოგადად ბევრი ახალი სიტყვა და მეორე ჩვენს პროფესიასთან ახლოს მყოფი. ისეთი ტექნიკების გამოყენება გვიწევს, ინტერვიუები, არის ერთ-ერთი ფორმა მედიაპეკი თუ სწორად მახსოვს. ი მედიაპეკი. რომელიც გუნდური მუშაობა. გუნდური მუშაობა, რომელიცაც ჩვენ იმასთან ერთად, რომ ვსწავლობთ ინგლისურს, ასევე ჩვენ უნარების, პროფესიული უნარების გამოვლენება და დახვეწაც გვიწევს და ვადარებთ, ასე ვთქვათ, ერთმანეთს. ჩემთვის სრულიად, ანუ ცოტა რთულია, მიწევს რაღაცეებს, ცოტა დისკომფორტში ვგრძნობ ხოლმე, აქაც ვიტყვი, ქალბატონ მაიასთანაც ვთქვი ერთხელ, რომ ცოტა დისკომფორტში ვგრძნობ თავს, მაგრამ მირჩევნია რო ასე ვარ, რომ უფრო მეტად ვცდილ, ხო, რაღაცა უფრო, მაგრამ ნემნელა გადავლახე ეს მომენტი, თავიდან მქონდა, მაგრამ უფრო მეტად და ეხა გადავლახე ის, რომ ავყევი გუნდს, შეიძლება ითქვა და რა თქვენ უნდა გითხრათ ამისთვის მადლობა, რომ არ გამრიყე. მოგწონს გაკვეთილები? მომწონს ძალიან და რატომ? ციგნი ალბათ იმდენად ახალი სტანდარტებით არის შექმნილი და ისე კარგად არის მორგებული და აპრობირებული, უკვე ალბათ ზრდასრულ ადამიანებზე, ანუ ციგნში არის, ციგნი მოიცავს ყველა თემას, რაც შეიძლება ადამიანს დააინტერესდეს, რასთან შეიძლება შეხება მოუწიოს, დაწყებული ამინდიდან ყველაზე ელემენტარული, ხო, აი დამთავრებული, რა ვიცი, მოლუსკებამდე, როგორც ზოგადი, ასევე სიხვისეული ნაწილებიც არის, რა თქმა უნდა. მედიაფექსი არ შემიძლია ყურადღება არ გავამახვილო, იმიტომ რომ ეს უშუალოდ მედიის ხას გაყვება და ანუ ეს ტერმინოლოგიაც აქ უფრო მეტად არის ჩადებული, რაც შეიძლება ჟურნალისტებისთვის და ამ სფეროში მომუშავე ადამიანისთვის იყოს საჭირო. და ამასთანავე მინდა ვთქვა ის, რომ ჩვენ უახლოეს მომავალში ქალბატონ ნინო ბესტაევას და ქალბატონი მაიას რეკომენდაციებით გეგმავთ, რომ გავაკეთოთ ესეთი ბლოგები, სადაც ანუ უშუალოდ უკვე დამოუკიდებლად დავწერთ ჩვენს შეხედულებებს, განვიხილავთ სხვადასხვა თემებს, რა თქმა უნდა, ამაში რეკომენდაციებს გვიწევენ ქალბატონი მაია და ჩვენი დამხმარე, თუ ქალბატონი მაია არა უკვე შემდეგ თბილისის გუნდი, რომ უფრო დავხვეწოთ ეს წერის სტილიც, ვინაიდან ლაპარაკი და ეს დიალოგები ყოველ გაკვეთილზე გვაქვს და ამას არ ტოვებთ და უფრო, ასე ვთქვათ, გავიწაფეთ და ალბათ ამას მიხვდებით ჩვენი პრესკონფერენციიდანაც. და ახლა უკვე წერაზე რომ გადავალთ, უფრო რთულია, შენ თავთან მარტო რჩები, უი ეს ესეა, ესე არ არის, აი გრამატიკულად რამდენად სწორია და არ არის და უფრო, ასე ვთქვათ, ჭოჭმადობ და ლაპარაკში რაღაცას გააპარებ, გაატარებ და უფრო თითქოს გიადულდება და ვფიქრობ, ეს ბლოგების წერა, ნიუსები ძალიან დაგვეხმარება უფრო მეტად, რომ დავიხვეწოთ. ქალბატონო მაია, შემდეგ კითხვა, თქვენთან მაქვს ვინ შეარჩია ეს ლიტერატურა და რამდენად იყო გათვალისწინებული ის საჭიროებები, რაც ჰქონდათ ჟურნალისტებს რეალურად? სახელმძღვანელოები შეირჩა ლინგვა ლაბორატორიუმის მიერ, კოორდინატორებისა და იმ ადამიანების მიერ, რომელიც ვახსენეთ ჩვენ წეღან,
და ეს მედიაფექი, რომელიც არის სპეციფიკური და გათვლილი ზუსტად მხოლოდ ჟურნალისტებისთვის, სადაც არის სპეციფიკური ლექსიკა, რაც ჭირდებათ ჟურნალისტებს ინტერვიუსთვის, თუ ბლოგის წერისთვის, თუ ნიუზების სტატიის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არის ასევე შექმნილი ლინგვა ლაბორატორიუმში. ქალბატონი ნინა ბესტაევა არის მისი ავტორი და ასევე ლინგვალების ერთ-ერთი მასწავლებელი, ინგლისურის საუკეთესო სპეციალისტი თამუნა მექოშვილი. ეს მართლაც ძალიან საინტერესოა და ძალიან ახალი მიდგომა, არის აბსოლუტურად განსხვავებული და ზუსტადაც ასე ხალისით კეთდება. თქვენ თვითონ ხართ ამისი მოწმენი და წინა გაკვეთილზე გავხდით კიდევ ერთხელ ამისი მოწმენი, თუ როგორ საინტერესოდ წავიდა თქვენს მიერ ჩატარებული ინტერვიუ თუ პრესკონფერენცია. მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ დაემატება ამ მედიაფექს, რადგან გეგმავენ ჩვენი კოლეგები კიდევ დაუმატონ ბევრი სხვადასხვა ასპექტები და კიდევ უფრო ფართოდ იქნება წარმოდგენილი ჟურნალისტებისთვის საინტერესო და საჭირო მასალა, რომელიც მეორე უკვე პრაქტიკულ უნარჩვევაში უნდა გადაუვიდეს ჟურნალისტს და გამოიყენოს ის თავისი საქმიანობისთვის. ამიტომ სოფომ ძალიან სწორად შენიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტადაც აი ეს დამატებითი მედია ფექის არსებობა აი ამ ზოგად ინგლისურთან ერთად. და ეს ყველაფერი კიდევ იმიტომ არის პროდუქტიული და ასე წარმატებით და ხალისით მიდის, რომ ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ენაა თითქოს. ერთი არის ზოგად ინგლისური, სადაც ზოგადად უნარჩვევებს იმუშავებ იმ ოთხი უნარჩვევის, რასაც ქვია წერა, კითხვა, ლაპარაკი და ეს გრამატიკის სხვადასხვა მომენტები და ასპექტები და ამას ემატება თან ზუსტადაც აი ეს მედია ფექი, რომელიც მეორე უკვე პრაქტიკულ უნარჩვევაში გადადის. ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, და ამ შემთხვევაში არ არის წარმოდგენილი სრულად ჩვენი ჯგუფი, მაგრამ ჩვენ რამდენჯერმე ვახსენეთ კიდევაც გაკვეთილი, სადაც პრესკონფერენცია მოვაწყეთ იმიტირებული აქედან. კადრებს აუცილებლად შემოგთავაზებთ უფრო მეტი ვიზუალური აღმისთვის. მე თქვენ მოგიმზადეთ ერთი სიუჟეტი, გთავაზობთ ამ სიუჟეტს, ცოტა ხანში აუცილებლად დაუბრუნდებით და განვაგრძობთ საუბარს. ინგლისური ენის შემსწავლელი კურსი ჟურნალისტებისთვის დაწყებულია. კვირაში 4 საათის განმავლობაში მედია სექტორის წარმომადგენლები უცხო ენაში საკუთარი უნარჩვევების გაუმჯობესებას კვალიფიციური პედაგოგის დახმარებით ცდილობენ. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედიის წარმომადგენლები დაეუფლებიან ინგლისურ ენას საფუძვლიანად. მე პირადად ძალიან მეხმარება სპეციფიკური ჟურნალისტური ინგლისურის სწავლაში. ჩვენი გამოცდილება, რასაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ვაკეთებ ჟურნალისტები, ის უკვე ინგლისურ ენაზე როლ პლეის საშუალებით გავაკეთეთ. მრავალფეროვანი სალექციო პროგრამა, დისკუსიები, იმიტირებული პრესკონფერენციები და სხვადასხვა ამპლუაში აღმოჩენილი ჟურნალისტები. მოთხოვნა ერთია: საუბარი მხოლოდ ინგლისურ ენაზე ამა თუ იმ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებული სპეციფიკური ლექსიკის გამოყენებით. პროექტი ნამდვილად მნიშვნელოვანია, უდავოდ გამომდინარე იქიდან, რომ ჟურნალისტებს ეძლევათ კიდევ ერთი საშუალება, რომ გარდა იმისა, რომ პროფესიული უნარები აიმაღლონ, ეს ყველაფერი მოხდეს ინგლისურ ენაზე. ეს გაკვეთილები არ არის მხოლოდ ინგლისური ენის გაკვეთილები, აქ ერთგვარად კიდევ ერთხელ, ანუ ჩვენი პროფესიის რაღაცა დეტალებს კიდევ ერთხელ გავდივართ, რა თქმა უნდა, ინგლისურ ენაზე. უდაოდ უნიკალური პროექტია, გამომდინარე იქიდან, რომ თითოეულ ჟურნალისტს თავისი ცოდნიდან გამომდინარე აქვს საშუალება ნებისმიერ დონეზე იყოს და ისწავლოს, ანუ ზუსტად იქიდან, საიდანაც ჭირდება მას ინგლისური ენის შესწავლა, გახსენება და გაუმჯობესება. და მე თავმა შემიძლია ვთქვა, რომ თითოეული გაკვეთილის შემდეგ არის ჩვენში, თითოეულ ჩვენთაგანში რეზულტატი იმისა, რომ უნარებს ვიუმჯობესებთ და ინგლისური ენის შესწავლის შემდეგ, ანუ ეს უნარები უკეთესი და უკეთესი ხდება. დღეს სკაიპით გვერთვებოდა პროექტის ერთ-ერთი წარმომადგენელი. ხშირად ხდება ხოლმე მსგავსი სიტუაციები, არის დასწრებადობა, როდესაც რეალურად გვესწრებიან ეს ადამიანები, არის სკაიპით ჩართვები და ეს რაღაცა ერთობლივი მუშაობის პროცესია, ჩვენთვისაც საინტერესოა და ძალიან ბევრ რჩევას ვიღებთ, ასევე ვცვლით იდეებს და ყველაფერი ეს კიდევ ერთხელ შემიძლია ვთქვა დამოკიდებული არის, ანუ ხაზგასმით აღნიშნო ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის პედაგოგზე, რომელიც აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს და ახერხებს იმას, აღწევს იმას, რომ თითოეული გაკვეთილი იყოს კომფორტული, იყოს შემეცნებითი და ძალიან ბევრის მომცემი და მადლობა ამისთვის პროექტის ხელმძღვანელს.
ხელმძღვანელობს. პროექტს ამერიკის საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით ორგანიზაცია ლინგვალები ახორციელებს. ინგლისური ენის შემსწავლელი კურსები 18 თვესა და სხვადასხვა საფეხურებს მოიცავს. დავბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში და ესენი გახდნენ ჩვენი კოლეგები, ჩვენი ჯგუფის წევრები, ლიკა შამილია და ნინო ბოლაშვილი. მათი აზრით მოვისმინეთ, რა თქმა უნდა, ისინი არ არიან დღეს ჩვენთან წარმოდგენილნი სტუდიაში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, გვიყურებენ კიდეც. სოფო, კითხვა მაქვს შემდეგი შენთან. შენ ამდენად გაქვს პროგრესი, მას შემდეგ რაც ჩაერთე ამ გაკვეთილებში? როგორ ამჩნევ შენ თავს? ანუ მე მქონდა ამ პროგრამის დაწყებამდე რაღაც ბაზა, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ყოველ ჯერზე, ყოველ კვირა ახლა პასიურად ხარ და არიყენებ, რა თქმა უნდა, ეს ბაზაც და შენი გამოცდილება თქვათ ინგლისურ ენაშტუნების მიერ სფეროში ეს რაღაცა უკან იხევს და მიდის. ეხლა იმდენად აქტიურად ვარ ჩართულები ამაში, რომ ამის საშუალებაც არ მეძლევა და რაც ვიცოდი და რაც მქონდა პასივში, ისინი ყველაფერი წამოვიდა, თუნდაც ლაპარაკის შემთხვევაში. ანუ სიტყვას ვერ ვიხსენებდი, მოძებნიდი, უი, ეს ხო ვიცი. ეხლა უკვე ეს მომენტი აღარ მაქვს. ეხლა უკვე მოდის ეს სიტყვები, ალბათ იმიტომ, რომ უფრო მეც ვკითხულობ, წერ, ვსაუბრობ და რაც ძირითადი და საბაზისოა, ეს უფრო ასე ვთქვათ, ამოვიდა და ამოვიდა. ზუსტად განმავლობაში როდესაც აქტიურად არის. კი, ზუსტად ამის გამინდოდა, გავიწყდება და ანუ შეიძლება რაღაცა წაიკითხო, დაგჭირდეს ინფორმაცია, მოიძიო, მაგრამ იმდენად კარგად ვერ მოგყვება ეს ყველაფერი, ამდენად ეს უშუალოდ მუშაობ ამაზე და რამდენადაც ყოველ კვირაში სამჯერ მინიმუმ გიწევს ამაზე მუშაობა და რაღაცის კეთება. კატო, შენი პროგრესი როგორ? ხო, წეღანაც აღნიშნეს შედარებით ნაკლები დროით, ცოტა გვიან შემოგიერთეთ, თუმცა კი მაქვს და მე თვითონაც რაღაც დონეზე მიკვირს ჩემი თავის, იმიტომ რომ სიტყვა თამარაკი ზოგადად მაქვს, ვამბობ ხოლმე, რომ აი ძალიან ბევრი სიტყვა შეიძლება ვიცი, მაგრამ პრობლემა მაქვს ხშირად კომპლექსი მაქვს იმის, რამდენად სწორად ვამბობ ამ წინადადებას და ხშირად, ძალიან ხშირად არ ვამბობ ხოლმე. თუმცა მიწევს ასევე ხშირად უცხოელებთან ურთიერთობა და იძულებული ვარ, რომ ვთქვა, რაც აქ გაკვეთილებზე ჩავერთე, გავხდე უფრო მეტად გაბედული ამ მიმართულებით. ხო, აი მოდი ვიტყვი და ნუ აქაც აქ ის აქ თუ არ აქ თუ შემეშლება ჯობია რა, რომ აქ შემეშალოს. და რეალურად ვგრძნობ ამ პროგრესს, რომ მეტად გავაუმჯობესე წინადადების სწორი დაწყობის პრაქტიკა. ჟურნალისტებისთვის ყველაზე დიდი მტერი დროა. მოდი შევთავაზე ამაზე. როგორ პოულობთ ამისთვის დროს და აი თუ გიწევთ ხოლმე რაღაც რაღაცებზე უარი ის თქმა იმისთვის, რომ თუნდაც ინგლისურს გაკვეთილებს და ეს თუ შეიძლება წინა ბოლო გაკვეთილზე გქონდა ესეთი ის დროის მენეჯმენტი იყო თემა გახსოვთ და იყო რის ხარჯზე რას შეამცირებდი იმისთვის, რომ უცხო ენა უკვე გესწავლა და მე ერთადერთი რაც თქვი იყო ის, რომ მე უკვე შევამცირე თქო ყოველი შაბათკვირა ჩემ სამეგობრებთან ერთად ხშირი ბევრი შაბათკვირა ყოველ შემთხვევაში მიწევს ლაშქრობაში სიარულის მიწევდა. აქედან გამომდინარე უკვე მეორე შაბათკვირა, ბოლო ორი შაბათკვირა, ეხა ხვალ ეს ამ შაბათკვირასაც ვაცდენ, ასე ვთქვათ, თოვლის ფეხსაცმელების ბილიკს იმისთვის, რომ არ მინდა გავაცდინო ინგლისურს ეს, ანუ სამწუხაროდ მომიწია რაღაც სხვაზე უარის თქმა, თუმცა მე ვხვდები, რომ ეს ჩემთვის ამჯერად პრიორიტეტული არის უფრო ეს, რომ ეს პირველ დღეს ბაყაყი შევჭამო, ასე ვთქვათ, რასაც უცხო ენის სწავლების გადაეზქოა პრაქტიკა. აქედან გამომდინარე სამწუხაროა, მაგრამ მიწევს ამ უარის თქმა და ძალიანაც სამწუხარო არ არის, უბრალოდ ეს არის დრო რო აკლდება იმ თემას ცოტა ამიტომ შეულ რიტმში ვეღარ ხარ, ხო? საფო, როგორ არის შენ? რა თქმა უნდა, როცა შაბათკვირა გაქვს რაიმე დაგეგმილი, თუნდაც ის, რასაც შუა კვირის განმავლობაში ვერ ახერხებ და მოდი გადავდებ შაბათკვირას, გავაკეთებ, ესენიც გადავდეთ და დაუთმეთ სრული 2 საათი ზოგჯერ მეტიც ინგლისურს. ალბათ რა თქმა უნდა, ის გარემოც მოქმედებს და ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებ და მონდომებულები ვართ, მაგრამ ალბათ არის ეს ასაკის ფაქტორიც და ის, რომ ჩვენ უკვე ჩამოყალიბებული ადამიანები ვართ და ფიქრობთ, რომ ეს ჩვენი თვითგანვითარებისთვის უკეთესია და მოდი ეს გართობა ცოტა გადავდო, ან უფრო ნაკლები დრო დაუთმო და მივიღო უფრო უკეთესი, რაც ჩემთვის მეტად პრიორიტეტული იქნება.
თან ბევრად ჯობია ის რომ არის შაბათკვირა ჩემ რატო იცი ნუ ერთი არ რაღაცებზე ვარ ეს მაგვიწევს მაგრამ როცა მთელი დღე სამსახურის სხვა რაღაც საქმეებში ხარ ჩართული გონება იმდენად გაგუსტაღრილი ხარ მე წარმოვიდგინე რომ თუ ამას სამუშაო სამსახურის რებრივი საქმიანობის შემდეგ დაუთმობდი ცოტა გამიჭირდებოდა ისეთივე ხარისხით ჩართვა და ჩემთვის ძალიან კარგია რომ ეს ზუსტად შაბათკვირას არის ქავტონო მაია რამდენად გამჩდენი სტუდენტები ყავთ მოსწავლეები. და პროგრესი როგორი არა თქმა უნდა, კითხვა აუცილებლად უნდა დაგისვათ ეს, იმიტომ რომ უკვე ორი თვეა მიმდინარეობს ეს პროექტი და ჩვენ ვიყავით ახალი მოსწავლეები, ასე ვთქვათ, თქვენთვის და ალბათ უფრო შესამჩნევი იყო ის ხარვეზები, რაც გქონდა და რა შედეგიც დავდეთ ამ ორი თვის განმავლობაში. თქვენი შეფასებით როგორია თქვენივე მოსწავლეების პროგრესი? მე ძალიან მადლიერი ვარ ყველა თქვენგანის. ორივე ჯგუფში არის არაჩვეულებრივი დასწრება. აქ სოფომაც და კატომაც თქოს რომ მათ შეუძლიათ გადასდონ რაღაც რაღაცა სხვადასხვა საქმეები და მოვიდნენ ინგლისურის გაკვეთილზე. თუნდაც უარი თქვან იმაზე რომ შეხვდნენ მეგობრებს და გაერთნონ მეგობრებთან, ამათ ურჩევნიათ ხო მოვიდნენ ინგლისურის გაკვეთილზე, ის 2 საათი იჯდნენ იქ და აკეთონის სავარჯიშოები და სხვადასხვა აქტივობები. მიუხედავად იმისა, ლედი, რომ ჟურნალისტებისთვის დრო არის ყველაზე უძვირფასესი რამ და საერთოდ ნებისმიერი ადამიანი, დაკავებული ადამიანისთვის, როდესაც ის მთელი დღე არის სამსახურში, მიუხედავად ამისა, ეს ჩვენი გაკვეთილების შემთხვევაში არის გრძნობა. აი, ყველა მოდის ძალიან დიდი ხალისით. აბსოლუტურად არცერთი თქვენგანი არ ამბობს უარს იმაზე, როდესაც რაღაცა დავალებას გაძლევთ, როდესაც რაღაცას გთავაზობთ, რომ მოდი ეს გავაკეთოთ, მოდი ეს დავწეროთ. რა ვიცი, აი, რაღაცა ძალიან დიდი სიხალისე და ენთუზიაზმი შეინიშნება. პროგრესს რაც შეეხება, აი, ზუსტადაც ის კადრები, რაც ჩვენ ახლა ვნახეთ, ეს არის დასტური თქვენი პროგრესის. რამდენად შეგიძლიათ თქვენ უკვე იმეტყველოთ ინგლისურ ენაზე, გაცვალოთ ინფორმაცია ერთმანეთში, მოუყვეთ ერთმანეთს ესა თუ ის ამბავი, დაუსვათ შეკითხვები, მიიღოთ პასუხი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ყველაფერი, აი, ეს მაფიქრებინებს, რომ კიდე უფრო წარმატებული იქნება ჩვენი პროექტი, ძალიან მინდა რომ გაგძელდეს ჩვენი პროექტი. ჩვენ როგორც ვიცით, იგი მოიცავს 18 თვეს, ანუ წელიწადნახევარზე არის ეს პროექტი გათვლილი, მაგრამ სასურველი იქნება ალბათ თქვენს დამეთანხმებით ამაში, რომ გაგძელდეს ის და კიდევ უფრო სხვადასხვა მაღალ და მაღალ დონეებზე წავიდეს ჩვენი მეცადინეობა. რადგან სრულყოფილად დაეუფლოთ ინგლისურ ენას და ისევ და ისევ გამოიყენოთ საჭიროების ამებ პრაქტიკულ ცხოვრებაში. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა თვითონ თქვენგან ზუსტადაც აი ამ აქტიურობისთვის, აი ესეთი ორგანიზებულად და პუნქტუალურად მოსვლისთვის გაკვეთილებზე და ყველა იმ შემოთავაზებულ სავარჯიშოზე ხალისი დათანხმებისა და შესრულებისათვის, რასაც ჩვენ ერთობლივად ვაკეთებთ. ერეკეთ მადლობას გეხდით ჩვენ, ჩემი და ჩემი კოლეგების სახელით. კატო, რამდენად გამოყენებადია დღეს ინგლისური ენა შენს პროფესიულ საქმიანობაში, რამდენად ხშირად გჭირდება და რა არის ის მთავარი ბარიერები, რასაც აწყობდები ამ ხრევ? როგორც ჟურნალისტისთვის, ასე როგორც ზოგადად აქტივისტისთვის მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. აი, ძალიან მნიშვნელოვანია ფაქტობრივად. ხშირ შემთხვევაში წარმოუდგენელიც არის, ანუ ქონია შემთხვევა, მოგეხსენებათ, ომის დამშვიდობის გაშქების ინსტიტუტის ფრილანსერი ვარ, ამას ქართულად ვერ ვიტყვი, ასე ვთქვათ, თავისუფალი ჟურნალისტი პერიოდულად, რომელიც წერს მასალებს მათთვის და მიწევდა, ერთხელ ვამზადებდი წეროვანის ერთ-ერთ სოციალურ საწარმოზე მასალას და მომიწია, ვინც ისარგებლა ამ სოციალური საწარმოთ, რომელიც იყვნენ შვედეთის და ამერიკის მოქალაქეები და მათთვის უნდა მიმეწერა. ერთი არ ვესაუბრები, შეიძლება რაღაცა შეცდომები გააპარო და მეორეა, რომ მათ უნდა მიწერო და აი ამიტომაც აგონებდათ ის ბლოგები. მაინც ვერ გავრისკე მეგობარს გადავახედე სანამ მათთან მიწერ მოწერას, ეს გეუბნებით ძველ ამბავს. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გიწევს ისეთ მასალებზე მუშაობა, ანის თუნდაც როგორც აქტივისტი, როდესაც რაღაც პროექტზე, რაღაც პროგრამაზე მუშაობ, როგორც არასამთავრობოსთან კონტაქტში, ასე ვთქვათ. Ну, ნებისმიერ შემთხვევაში რა, იმდენად უკვე ეს საჭიროა და იმდენად ეს აღარ არის ისეთი საკითხი, რომ აი მე რა კარგია ვიღაცა ინგლისურიც, ეს უბრალოდ
წარმოუდგენელიც კია ჩემთვის, როგორც ჟურნალისტის და როგორც აქტიურად ჩართულ ყოველდღიურ პროცესებში, უკვე წარმოუდგენელი ფაქტობრივად ვერ ფუნქციონირებს, შეიძლება ითქვას აქედან გამომდინარე. არ ვიცით რამდენად როგორ შეიძლება გამოიხატოს ის, რომ მადლიერება იმის, რომ მე ჩართული ვარ ამ პროექტში, ძალიან დარწმუნებული ვარ იმ 18 თვის მერე, ნუ ალბათ ახლა ცოტა ნაკლები დარჩა, ჩემი შესაძლებლობები ინგლისურ ენაზე მეტყოლების და მასალების მომზადების იქნება ძალიან გაზრდილი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ისევ გარემოზე ასახება, პირდაპირ ეს როგორც მახსოვს მასალები ამობენ ხოლმე, სახში წასაღებად არ მინდა ეს ცოდნა მინდა თქვენთვის. ზოგადად რა ვთქვი, ჩემთვის კი არ მინდა. ხო და მე მიხარია მოკლედ, იმიტომ რომ დადებითად აისახება ჩემი საქმიანობაზე და ჩემი საქმიანობა გარემოზე, ასე რომ მადლობა ყველას. სოფო, ჩენი შემთხვევა როგორია? ამ შემთხვევაში რამდენად ხშირად გჭირდება პროფესიულ საქმიანობაში ინგლისური ენის ცოდნა და რა ბარიერები გაქვს ამ წუთში, რომლის გადალახვაც გინდა? აჰა, კარგი. რა თქმა უნდა, ყველა სფეროში საჭიროა უკვე, იმიტომ რომ რაღაცა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გახდა ჩვენთვის ინგლისური და მგონი მთელი მსოფლიოსთვის, არ ვიცი. საქმიანობაში ძალიან ხშირად ჭირდება, პირველი გამოვყოფ იმას, რომ შეიძლება მოდიოდნენ ჩვენთან სტუმრები, რომელსაც უნდა შეხვდე, ელაპარაკო რაიმე კონკრეტულ საკითხზე, მიწერა ოფიციალური წერილი, იქნება მეილი, იქნება გაუმასპინძლდე, უპასუხო ტელეფონზე და გასცე ისეთი პასუხი, რომ მეორე ხარი არ დარჩეს ვაიმე გაურკვევლობაში, რომ ანუ ორი აზრი არ გამოიტანო შენი ნათქვამიდან. აი ეს ნიუანსები გაქცეულს რომ მოაბრუნებ, ეს სხვა თემა უცხოენაში და ის რომ შენ გამართულად დაელაპარაკებ და მისცემ მას კონკრეტულ და ზუსტ ინფორმაციას, ეს უკვე სხვა. რა მოლოდინები გაქვს ამ პროექტისგან? ბოლო კითხვა მექნება შენთან. აი ეს უბრალოდ რაც ჩამოვთვალე, აი ამ ყველაფერს თუ გავაკეთებ თავისუფლად და კომპლექსების და საკმარისი ცოდნით დატვირთული, ალბათ ვიტყვი, რომ ეს ჩემი მოწადინება და სხვისი დახმარებების ერთობლიობით ეს ყველაფერი შედგა. სოფო, გარდა იმისა, რომ იუმჯობესებ ინგლისური ენის ცოდნის დონეს, რაიმე სხვა სახის ურთიერთობები, აი ურთიერთობების გაღრმავება იგივე შენ კოლეგებთან ხო არ დაფიქსირებულა ეს ფაქტი? კი, ვერ ვიტყვი, რომ ვინმე ჩემთვის უცხო იყო, მაგრამ ასე ვთქვა, თუმცა არ გვაქვს იმისი ფუფუნება, რომ ერთმანეთს ხშირად შევხვდეთ. აა, უფრო მეტად გავიხსენით, ასე ვთქვა, ერთმანეთთან უფრო მეტად მეგობრულები გავხდით, რაღაცის კითხვის მორიდების პრინციპი არ არის ჩვენთან ერთმანეთთან მიმართებაში და ვფიქრობ, ეს საქმიან ურთიერთობებზეც უკეთ უნდა აისახოს და პირადზე ხომ, რა თქმა უნდა. კატო, იგივე კითხვა მექნება ოცნებობთ ჩვენთან. მოლოდინები და ურთიერთობები, რომელიც ამ პროექტის შედეგად ჩამოგიყალიბდა და სხვა შენს კოლეგებთან. მოლოდინი მაქვს ის, რომ თავისუფლად შევძლებ ჩემთვის საინტერესო თემაზე მოვამზადო მასალა, როგორც მინიმუმ, და ეს მასალა იყოს თანაბრად აღქმადი, ანუ ქართულადაც შემეძლოს ამის მომზადება. მე როდესაც მუშაობდი აი ამ ომის და ფშტობის გაჩქების ინსტიტუტში, და ქართულად გვსავნე და ისინი მე თარგმნიდნენ რუსულად და ინგლისურად, იმიტომ რომ ისინი სამ ენაზე ათავსებენ, ასე ვთქვათ, ამ მასალებს. და ჩემი მოლოდინი არის, რომ აღარ ვაწვალო მათი თარჯიმები და მე შევძლო ჩემი მასალის ინგლისური წიგნი. გადავისა შეიძლება უცხო კოლეგებთანაც უფრო ფართო ურთიერთობა თავისთავად და ის, რომ ასე ვთქვათ, გაგეხსნას გზა ამ სივრცეში სხვა მედია საშუალებებთანაც თუნდაც. და რაც შეეხება ურთიერთობების გაუმჯობესებას, თუ რა მივიღეთ, რა თქმა უნდა, დავეთანხმების სოფოს, უფრო მეტად ის, რომ კვირაში ორ დღეს, ორ-ორი საათის მანძილზე დროს ატარებ რაღაც სივრცეში, ყალიბდება არაფორმალური პრობლემა, ერთი გასაჭირი ამ შემთხვევაში. არაფორმალური ურთიერთობებიც ამ დროს, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ვიხსნებით ერთმანეთთან და ადვილია შემდგომ უკვე საქმიანი ურთიერთობების, დღესაც გამოვცადე საქმიანი ურთიერთობებში გადავიტანათ, მაგალითად სოფო დამეხმარა, ხმის გამაძლიერებლები მარტივად მოვიპოვე, ასე ვთქვათ. მოკლედ ეს საჭირო დროს, აი ერთ წუთში უცებ ერთმანეთს დავეხმარეთ და მოკლედ ეს ხალის რო თავი დავანებოთ, ასე ვთქვათ, ეს არის კარგი შესაძლებლობა, რომ კონტაქტებიც გაიუმჯობესო იმასთან ერთად, რომ შეძლო თავისუფლად ინგლისურის საუბარი. ქალბატონო მაია, ჩვენ ჟურნალისტები საუბრობდით მოლოდინებზე, რა მოლოდინები გვაქვს. თქვენი გადმოსახედიდან რამდენად მიღწევადია ჩვენთვის ეს ყველაფერი 18 თვეში?
წეღამ თქვიდა კიდე გავიმეორებ, რომ რა თქმა უნდა მიღწევადია. Რადგან ამას მაფიქრებინებს ამ თქვენი მოლოდინების გამართლებას, მე ღრმად ვარ დარწმუნებული ამაში, რომ თქვენი და ჩემი მოლოდინები აუცილებლად გამართლდება. Როდესაც ვხედავ თქვენს ენთუზიაზმს, თქვენს დამოკიდებულებას საქმისადმი, თუ როგორი ხალისით მოდიხართ, არაცდენთ, ესწრებით, გაკეთილებთ. თქვენ თუ გაქვთ იგივე ხალისი, ქალბატონო მაია. Расაკვირველია, ეს ჩემთვის კიდევ ერთი ახალი გამოწვევა იყო, ჩემი 27 წლიანი პედაგოგიური მოღვაწე, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის მანძილზე. Радგან ეს იყო სრულიად ახალი სფერო, მე უნდა მქონოდა შეხვედრები თქვენთან. თქვენ არ ახართ ახლა ეს ჩვეულებრივი სტუდენტი, რასაც მე ყოველდღე ვუყურებ უნივერსიტეტში, თუნდაც კერძო მოსწავლე სკოლის, რომელიც მოდის ჩემთან სახლში. ეს კიდევ იყო აბსოლუტურად სხვა სფერო. Да мне ძალიან დიდი სიხარული და ძალიან დიდი ინტერესი შეუდექი თქვენთან მუშაობას და ვაპირებ რა თქმა უნდა კიდევ ასე გაგრძელებას და ძალიან მიხარია ის ფაქტი, რომ ორივე მხარეს, მასწავლებელსაც და მოსწავლესაც და მინდა ვთქვა, რომ საერთოდ ინგლისური ენის თანამედროვე მეთოდებით სწავლება გულისხმობს მოსწავლეზე ორიენტირებულ სწავლებას. Ანუ რას ნიშნავს ეს? მასწავლებელი აღარ არის კლასში ცენტრალური ფიგურა. მასწავლებელი აღარ არის მთავარი და მთავარზე მთავარი უმთავრესი ელემენტი. პირიქით, მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის აი ეს რაღაცა ბარიერი ძალიან შემცირდა, თანდათან დავიწროვდა. და მასწავლებელი და მოსწავლე გახდა ერთიანი. ანუ გაკვეთილის ჩატარების პროცესში უფრო მეტი წილი აქტიურობის მოდის მოსწავლეზე. და მასწავლებელმაც უნდა გაითვალისწინოს მისი მოთხოვნები, რადგანაც ეს არის სტუდენტზე ორიენტირებული, გვემსმენელზე ორიენტირებული სწავლება, უნდა გაითვალისწინოს თუ რა სურს, რა უნდა მოსწავლეს. რა თქმა უნდა, აქ თვითონ პედაგოგის სურვილებიც არის ჩართული, იმიტომ რომ სწავლა და სწავლება ეს არის ერთიანი პროცესია, ერთმანეთის გარეშე ეს ორი ელემენტი, ეს ორი პროცესი არ შეიძლება რომ იყოს. მაგრამ მაინც ძირითადად გათვალისწინებულია აქ მოსწავლის სურვილი, თუ რა უნდა სტუდენტს იგივე მოსწავლეს, რომელ სავარჯიშოს ის გააკეთებს უფრო ხალისით. შეიძლება დაგეგმოს მასწავლებელმა რაღაცა გაკვეთილი. რა თქმა უნდა, აუცილებელია ეს გაკვეთილის გეგმა რო კონდეს, მაგრამ როდესაც შედიხარ უშუალოდ მოსწავლეებთან და ამ შემთხვევაში თქვენთან, თქვენაირ ესეთი განსხვავებული პროფესიის ადამიანებთან, რა თქმა უნდა, უნდა გაითვალისწინო მათი მოთხოვნები. შეიძლება შენ დაგეგმილი გაქვს სხვა აქტივობის და სავარჯიშოს გაკეთება, მაგრამ აღმოჩნდეს ისე, რომ მასწავლებელი მოვექცე თქვენს ჭკუაზე და ვაკეთო ის, რაც თქვენ შემომთავაზეთ. არა ის თუ მე რასაც გთავაზობდით იმ დღეს, არამედ ის თუ თქვენ რა გინდათ. აი ყველაფერი ამას თუ გავითვალისწინებთ და მხედველობაში მივიღებთ, რა თქმა უნდა, კიდევ და კიდევ უფრო ღრმად დავწუნდები იმაში, რომ თქვენი ინგლისური იქნება სრულყოფილი, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ ეს ცოტა დროა, წელიწადი და 6 თვე, ანუ 18 თვე, წელიწად ნახევარი და ცოტა ამისთვის და ამიტომაც მსურს, რომ გაგრძელდეს ჩვენი პროექტი. Да дарწმუნებული ვარ, თქვენც უერთდებით ამ ჩვენს თხოვნას, თხოვნა მოთხოვნას. Капитан Майя, ზოგადად რამდენი წლიდან არის რეკომენდირებული, რომ ბავშვმა დაიწყოს ინგლისური სწავლა, თუნდაც იმ ასაკამდე, რა ასაკშიც ჩვენ ვართ და უკვე შემდგარი პროფესიის მქონე ადამიანს აღარ შეექმნას ის ბარიერები, რომლებიც თქვათ შედაქარჩი მომუშავე ჟურნალისტებს ახლა გვაქვს. Леди, იცი რა, ეს დამოკიდებულია თვითონ ინდივიდზე, დამოკიდებულია მშობელზე. ზოგ მშობელს მიყავს 5 წლისაც ბავშვი, მაგალითად, სადღაც ისეთ ინგლისურ ბაღში, ან ქირაობს მისთვის კერძო პედაგოგს. ზოგი ცოტა უფრო მოგვიანებით, თქვათ, დღეს აღარ არის უკვე, იცი, ეს შეზღუდვები. ეს არის რაღაცა, არ არის აქ რაღაცა ერთიანი აზრი გადაწყვეტილი, ფიქსირებული და დაშტამპული, ხო? მაინც ინდივიდია დამოკიდებული, ვისაც როგორ უნდა, თქვა, საშუალოდ რა დრო არის საჭირო იმისთვის, რომ ინგლისურს შეუყვარდეს. საშუალოდ, მაგალითად, ფიქრობ, რომ 8 წლის, 7, 8 წლის ბავშვისთვის უკვე აბსოლუტურად შესაძლებელია ამის გაკეთება. აი, რა მოგახსენო იმის, რომ თქვა 3-4 წლიდან, ეხა მე თვითონ რაღაცნაირად არ მომწონს ეს, იმიტომ რომ
ჯერ ბავშვ მშობლიურ ენაზე არ აქვს თქვათ ის სიტყვები, ათვისებული, შეცნობილი, ზუსტად არ იცის კიდევ სიტყვების მნიშვნელობა და ჩვენ უცბად თავაზობთ აბსოლუტურად სხვა უცხო ენას. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ინგლისური აღარ ითვლება უკვე რაღაცნაირად უცხო ენად, აღარავის აღარ უკვირს დღეს არაჩვეულებრივად მოსაუბრე ადამიანი ამ ენაზე და იგი იქცა ერთგვარ სამუშაო ენად. აი ესეთი სტატუსი აქვს უკვე ინგლისურს, სამუშაო ენა გახდა ეს. ძალიან ბევრი ქვეყნისთვის. კარგით, მადლობა მინდა გადაგეხადოთ იმისთვის, რომ მოიწვიეთ. კაპიტანი მაია ბოლაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, კატო ქოთოლაშვილი, სოფო ნოზაძე, ჩემი კოლეგები. დარწმუნებული ვარ, მიიღეთ უფრო მეტი ინფორმაცია, უფრო ახლოს გაიცანით ის ადამიანები, რომლებიც ყოველდღურად შრომობენ. სწორედ ასე თქვენთვის იმისთვის, რომ თქვენ იყოთ მოვლენების ეპიცენტრში, მიიღოთ ობიექტური და დაბალანსებული ინფორმაცია. მე უნდა დაგემშვიდობოთ ხუთ შაბათამდე, ხუთ შაბათს 20-ზე აუცილებლად ინეს ახალწოდ კიდევ ერთხელ შევხვდებით ჩვენ ამ წელში ერთმანეთს, ჩემს კოლეგებს და მასწავლებელს ამ შემთხვევაში შაბათს პირველ საათამდე დავემშვიდობები. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, მადლობთ რომ გიყურეთ. მადლობა. პირველად ევროპაში ქვეყნის ტერიტორიის საავტომობილო